დაიწყო სეზონი, როდესაც კალენდარი ივსება გამოსაშვები საღამოებით, ქორწილებით, ღია სივრცეში წვეულებებით და დაბადების დღეებით. ამ განსაკუთრებული დღეებისთვის კი გამორჩეული ლუქებია საჭირო. ამიტომ პირდაპირ აქ მოვედით, დრესაპის ახალ კონცეპტუალურ სივრცეში. გალერეა აქცენტში პრემიუმ ბრენდების საუკეთესო კაბები ერთად არის თავმოყრილი და ძალიან დიდი არჩევანია. რამდენიმე განსხვავებული ლუქი შევარჩიეთ, რომლებიც ნებისმიერ დღესასწაულს დაამშვენებს. ეს კაბა ძალიან მომწონს ფერიც და სილუეტიც და ყველა გოგონას ვურჩევ, ვისაც ბანკეტი აქვს, ყოველთვის შეარჩიეთ სადა, მინიმალისტური და პასტელურ ფერებში კაბა. 50 წელიც რო გავიდეს, ალბომს რო გადაშლით, უნდა მოგწონდეთ თქვენი თავი. ამ კაბას სიამოვნებით ჩავიცმევდი ქორწილში. შემდეგი მოვირგოთ. ესეც გამოსვლა ნომერი 2. ეს თეთრი კაბა არის მუდმივი კლასიკა. ძალიან მომწონს ეს ქამრის დეტალი და აი ქვევით როგორც მთავრდება, ძალიან ლამაზი და კლასიკურია. მოდი შევურჩიოთ ჩანთა და ფეხსაცმელი. გიждები ამ ფერზე. ძალიან ლამაზია, მე კი ესეთი კლასიკური შავი შევარჩიე. მომწონს. როგორ ფიქრობ, დავიტოვოთ თუ არა? ამასობაში კი მესამე ლუქიც ვნახოთ. და მე რას მირჩევ, ამ ორეულით სად წავიდე? სადმე იტალიაში. ფიქრობ ძალიან მოუხდები. ასე რომ იჩქარეთ, რადგანაც.